Սիմոն Ջանաշիա գույթեւա Skype-ში Թբილისიდან. Მოგესალმებით ბატონო Սիմոն. Მოგესალმებით ბატონო Սիմոն, საინტერესო იქნება თქვენთან აი ამ საკითხების მიმოხილვა და აი ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ 11000 მოსწავლემ ვერ გადალახა ბარიერი. თქვენი აზრით არის სიახლე იმაში, რომ თქვათ ქართულ კულტურა უმაღლეს სასწავლებელს ჩაბარებას ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხის მიიჩნევთ და რამდენად შეუწყობს ხელს, როგორ ფიქრობთ, საგამოცდო ბარიერების აწევა ან პრაქტიკის გადახალისებას და პროფესიულ სასწავლებელზე მოთხოვნების გაზრდას? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავად ეს ციფრი ბევრს არაფერს არ გვეუბნება, ან საკმაოდ ბევრი უნდა ვიკვლიოთ იმისთვის, რომ გავარკვიოთ სიამდვილეში რა ხდება, ხო? ამ 11000-დან რამდენია ისეთი, ვინც თქვა ერთ საგანში ვერ გადალახა ბარიერი, ორ საგანში, სამ საგანში და ასე შემდეგ. შემდეგ ვინ არიან ესენი? ისინი, ვინც უმეტესად თქვა ქალაქებში ცხოვრობს თუ უმეტესად ქალაქების გარეთ, თქვა სოფლებში, ალთიან რეგიონებში და სხვა. ასე უნდა გავარკვიოთ მაგალითად ენობრივი უმცირესობები რამდენია აქედან და ასე შემდეგ. იმისთვის რომ გავიგოთ რამდენ, ესე იგი, რა გავლენა აქვს განათლების სისტემას და ასევე ამ მოსწავლეების წარმომავლობას მათ შედეგებზე, ხო? იმიტომ რომ მოსწავლის მხოლოდ ინდივიდუალური ძალისხმევა არ მოქმედებს მათ შედეგზე, მოქმედებს მაგალითად მასწავლებლების ხარისხი, სასწავლო გეგმები, კონტროლი. ეს ეგმინდა კითხვა. პროცენტულად მაინც ძალიან დიდია. 11000 მოსწავლე ჩაიჭრა, როგორც ვიცით და ვახსენეთ უკვე. ამიტომ შესაძლებელია მხოლოდ მოსწავლეებს დავაბრალოთ და ხوار ვთვლით, რომ განათლების სისტემაში, სისტემის ხარვესთან გვაქვს უფრო საქმე, ვიდრე მოსწავლეების არაკომპეტენტურობასთან. Ну, პირველი ის უნდა ვთქვათ, რომ თავისთავად ეს ზღვარი არაფერს არ ამბობს. ანუ თქვენ ვერ დაასაბუთებს, რომ ეს ზღვარი არის ადეკვატური ზღვარი და არის მაგალითად გამოცდების ცენტრის თანამშრომლები ამბობენ, რომ ეს მინიმალური ზღვარია. ვიღაცისთვის შეიძლება ეს სულაც არ არის ასე. ისე რომ სინამდვილეში ეს არის პოლიტიკური ზღვარი, რომელიც ყოველთვის წესდება გამოცდების ცენტრის და სახელმწიფო შეთანხმებით. ანუ რამდესაც უნდათ იმდეს ჩაჭრიან. ეს არის როგორც 2-2-4. ფინანსარ იციან, რამდენი ჩაიჭრება იქიდან გამომდინარე რა გამოცდილება აქვს ამ გამოცდების ჩატარების და იქიდან გამომდინარე თუ რა საჩვენებენ საცდელ ტესტირებებზე დაახლოებით იგივე ასაკის, იგივე გამოცდილების კონე მოსწავლეები. ესე რომ არავინ არ ფიქროს, რომ ეს ზღვარი რამე, ასე ვთქვათ, ობიექტურს გამოხატავს, ხო? ანუ ჩვენ აი ისიც არ ვიცით, ეს ზღვარი რატომ არის საერთოდ, რა დღეს არის და რას, ვთქვათ, რა შედეგებს უნდა ველოდოთ ასეთი ზღვარის დაწესების შემდეგ. ცხადია, შედეგები არ არის მხოლოდ ინდივიდუალური ზალისხმევის შედეგი, ანუ ძალიან დიდი გავლენა აქვს იმას, თუ ვინ არიან მოსწავლის შობლები, რა საქმიანობას ეწევიან, თავად აქ თუ არა განათლება, მაგალითად არიან თუ არა მოსწავლეები ჩართული ამ შიდა სამეურნეო საქმეებში, მაგალითად უვლიან თუ არა ისინი საკუთარ დაზმას, იმის გამო რომ შობლები შესაძლებლად არიან წასულები სამუშაოდ, რაც სერიოზული პრობლემაა ბევრგან. არა მხოლოდ სოფლებში, ანუ ეს ყველაფერი არის კვლევის საგანი, როგორც თქვენ ამბობთ. ცხადია, ხო, ანუ მხოლოდ იმის თქმა, რომ ეხა ჩვენ კულტურის პრობლემა გვაქვს და ეხა ამ ხალხს არც კი უნდა უნდოდეს თურმე სკოლის დამთავრება არის არასერიოზული. კულტურა თავისთავად ცხადია. ალკია სკოლის დამთავრებელად ალკია თქვა უმაღლესი ჩაბარების სურვილი ჩვენ სტუდიაში თქვა მინისტრმა და ნუ არაერთხელ გაჟღერდა, რომ არ არის საჭირო, რომ თქვა ყველა 100%-ით ჩაირიცხოს უმაღლეს სასწავლებლებში. თქვენ როგორ გამოეხმარებოდით, აი ეს საინტერესო ინტერვიუ გამოქვეყნდა თქვენი ამასთან და კიდევ ერთხელ გავაჟღერო, საინტერესო იქნება ფიქრო. დაახლოებით ეს იმის თქმას გავს, რომ თქვათ, რომ აი არ არის საჭირო ყოველ დღე წვიმდეს. ისიაც არ წვიმს, ხო? ანუ რა აზრი აქვს ამაზე ლაპარაკს? ისიაც არ ცდილობს ყველა ჩააბაროს უმაღლესში. დაახლოებით 60% ცდილობს ხოლმე, რომ გავიდეს გამოცდებზე და შემდეგ უფრო ნაკლები აბარებს. ესე რომ არავინ არ ფიქროს, რომ იმ თაობის, ასე ვთქვათ, ყველა წარმომადგენელი, ვინც უნდა ამთავრებს 12 კლასს, ის ცდილობს რაღაცნაირად უმაღლესში მოხვდეს. ეს არის ხო, მაგრამ ძირითადად ტენდენცია არის იქეთკენ, რომ ყველას უნდა უმაღლესში მოხვედრა. ნუ საქართველოში ოდითგანვე ესეთი ტენდენცია, რომ აუცილებლად თუ ბავშვი ამთავრებს სკოლას, აუცილებლად უნდა მოხვდეს მშობლების გავლენით, რა თქმა უნდა, ნუ ნებასურულზე არ არის ბავშვის დამოკიდებული, იმიტომ რომ ყოველთვის არის მშობლებისგან ამის მოთხოვნა, აუცილებლად უმაღლესში უნდა ჩააბარონ.
არა, ძირითადად ჩვენ შეგვიგრძნობა ჩვენ შეგვიგრძნობა. ეს ეს არის რომ არ არის, ანუ ჩვენ ვჯელოთ ჩვენი გამოცდილებით, მაგრამ საკმარისია თქვა ეგ 10 კილომეტრის ყველგან გადავიდეთ, აღმოაჩენთ რომ ძალიან ბევრი ბავში არა თუ არც ანუ არა თუ კადის და მე გულიცდება რომ ვერ მიდის უმაღლესში, არც ცდილობს, მაგალითად მე 10 კლასის მე გამოდის საერთოდ სკოლიდან ბავშვების ნაწილი, შემდეგ მე 10 კლასი და ასე შემდეგ. ისე რომ ესეც არ არის, ანუ არ რეგისტრირდება. ანუ ჩვენ არც მხოლოდ იმითი უნდა ვიმსჯელოთ, ვინც ამთავრებს მე 12 კლასს, ისინი როგორ ცდილობენ თაობაში რამდენი ბავშვია. იქიდან უნდა დავთვალოთ. ახლა მეორე პრობლემა, მეორე საკითხი რა არის? რატომ არსებობს სურვილი ბევრში და რა არის ამაში ცუდი ან კარგი? სურვილი არსებობს ერთი იმის გამო, რომ ცხადია უმაღლეს განათლებას მოაქვს გარკვეული სტატუსი, ხო? სულ რომ არის სწავლოს ადამიანმა უმაღლესში არაფერი, მას უკვე ქვია უმაღლეს დამთავრებული, ან სერტიფიცირებულია როგორც უმაღლეს დამთავრებული. და მას უფლება აქვს მაგალითად იმუშაოს გარკვეულ სამსახურში, რომელშიც ვერ იმუშავებს სხვა, მაგალითად საჯარო სამსახურში ყველგან მოთხოვნა არის, რომ უნდა გქონდეს უმაღლეს დამთავრებული. არავინ რეალურად არ კითხულობს რა იცის ადამიანმა, ხო? ანუ გვინახავს ბევრი ბიუროკრატი, ბევრი არაფერი არ იცის და მას უშავს თავის ადგილას, ხო? ანუ ვერ გახდები, აი მაგალითად გამგებელი ვერ გახდები სოფლის, ხო? ან რწმუნებული ვერ გახდები, თუ არ გაქვს უმაღლესი განათლება. და სიმო, თუ არ ვწები თქვენი სტატია იყო ეგეთი, რომ გერმანიაში ანუ გახდე თანაშემწე, სულაც არ არის საჭირო იმისთვის, რომ იყო უმაღლესი დამთავრებული, მაგრამ საქართველოში ამ ყველაფერს სჭირდება მინიმუმ ორი დიპლომი. ხო არ არის ეს? ხო არის, უბიძგებს ახალგაზრდებს იმისკენ, რომ და თუ არა იყოს უმაღლესი დამთავრებული. თქვენ აღნიშნავდით იმ ინტერვიუში, რომ არ არის შედარება საჭირო საქართველოს და გერმანიის. ხო, რატო ხდება ხოლმე საჭირო, მოდი ესე ვთქვათ რა, ერთი დასაქმებისთვის ბევრი დიპლომი. ერთ-ერთი პროცესი ქვეყანაში, რაც იწვევს ასეთ მოთხოვნას, არის მცირე რაოდენობის სამუშაო ადგილები. როდესაც მე ვთქვათ ორგანიზაცია აცხადებს ვაკანსიას და ერთ ადგილზე მოდი შემოვა ვთქვათ 20 ადამიანს, განაცხადი, მაშინ ძალიან დაბალია იმის ალბათობა, რომ მომაღლეს განათლების გარეშე საერთოდ ვინმეს აიყვანს. რაც უფრო მაღალი კვალიფიკაცია აქვს, იმას იყვანს. ამიტომაც არის, რომ მაგალითად გარკვეულ, ეხლა ჩვენ საქართველოში ჩატარდა დაახლოებით 5 წლის წინ ესეთი კვლევა, რას აძლევს უმაღლესი ახალგაზრდას და აი მაგალითად თუ შევადარებთ ბაკალავრის და მაგისტრის ხარისხებს, ხელფასის მატება მაგისტრის ხარისხს არ მოაქვს, მაგრამ სამაგიეროდ მოაქვს დასაქმების შანსების მატება, ხო? ანუ უფრო ადვილად დასაქმდებით უკან მაგისტრი, ვიდრე ბაკალავრი იგივე სამსახურზე, რაზეც დასაქმდებოდა ბაკალავრი და იგივე ხელფასზე, რაზეც დასაქმდებოდა ბაკალავრი. ანუ თავისთავად ის, რომ ეკონომიკაში გვაქვს პრობლემები, ეს იწვევს იმას, რომ ადამიანებს ჯერთი თხოვენ უფრო და მეტ და მეტ კვალიფიკაციას და მეორე ადამიანებს უჩდებათ სურვილი, რომ თავისი უმუშევრობა გადაავადოს სწავლით, იმიტომ რომ უფრო მეტი შანსი ქონდეს, რომ შევიდეს სამუშაო ბაზარზე უფრო მაღალი შანსებით, ხო? ანუ მე რომ ბოლო კითხვას დაგისმევთ, როგორ იმოქმედებს პროფესი, ჩვენ გაიცნობს მეორნაწილში პროფესიული სწავლების ცენტრებზე გვაქვს საუბარი, როგორ იმოქმედებს 11000 და ანუ ზარდი ტენდენცია, როგორც ხედავთ მოსწავლეების, რომელიც ჩაიჭდნენ დამთავრებელ კლასში, როგორ იმოქმედებს პროფესიული სწავლების კოლეჯების ეწოდებოდა და არის დაბზად იმისთვის, რომ თქვა ამ ხელავი იყოს თქვენი აზრით. ხო, ერთია რომ ცხადია ადგილების რაოდენობა ცოტაა პროფესიულ სასწავლებელში და მეორე ესეთ პროფესიული სასწავლებლების პრესტიჟისთვის საზიანო იქნება იმაზე საუბარი, რომ იქ მიდიან ისინი, ვინც ვერძლებს რაღაც მინიმალურ ესეთ რაღაცა განათლების ბარიერებს. ანუ ჩვენი მიზანი ის კი არ უნდა იყოს, რომ ყველაზე ნაკლები ცოდნით ადამიანები მიდიოდნენ პროფესიულში, არამედ პროფესიულში მიდიოდნენ ადამიანები იმისთვის, რომ სწრაფად დასაქმდნენ, ანუ მიიღონ ხარისხიანი განათლება და თუ ენდომება, შემდეგ კიდე გადავიდნენ უმაღლესში სასწავლებლად. ჩვენი პროფესიული განათლების სისტემა არამხოლოდ პრესტიჟი აქვს დაბალი, არამხოლოდ ადგილები აქვს მცირე, კიდე ის პრობლემა აქვს, რომ უმაღლესში აღარ გადადიხარ პროფესიულიდან, ანუ არის ერთგვარი ჩიხი და ეს უნდა გამოსწორდეს. ანუ ბევრ სხვა პრობლემასთან გვაქვს საქმე და ნუ კიდე ცალკე პრობლემა ის არის, რომ ასე ვთქვათ გეოგრაფიულად საკმაოდ ცოტა ადგილას არის პროფესიული განათლება შესაძლებელი, ამიტომ ხარჯებს ეს მნიშვნელოვნად ზრდის. ანუ ის ადამიანი, ვისაც არ ქონდა იმისი შესაძლებლობა, რომ სკოლაში კარგად ესწავლა, თქვა რეპეტიტორთან ელო, შემდეგ იჭრება გამოცდაზე, იმისგან არ უნდა ველოდოთ, რომ მაინდამაინც ექნება ბევრი ფული იმისთვის, რომ წავიდეს მაგალითად, არ ვიცი, თქვა აჭარიდან კახეთში იმისთვის, რომ ეღვინეობა ისწავლოს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, სიმო ჯანაშია გვერდებოდა განათლების ექსპერტი.